ჩემო მეგო პრებო მოგესალმებით ყველას მე ვარ ნანუტა და ეს არის ჩემი YouTube-ის არქი ჯერ არ გაქვს გამოწერილი ალბათ გამოიწერეთ რომ არ გამოგცეთ ხოლმე ჩვენი ახალახალი ვიდეოები მოკლედ მეგობრებო დღეს არის შაბათი და გადავწყვიტე რომ ქალაქის ფეთბოლოში გამოსულიყავით სადაც მე და ივანს ჰქონდა ძირითადა ნახეთ რა სილამაზეა მეგობრებო აი აქ დავიწერეთ მე და ივანმა ჯვარი მოკლედ ქალაქის ცენტრში შუა გულში ისევ და ისევ არის მიტინგები და აქეთ მხარეს არის სიმშვიდე და გადავწყვიტეთ რომ ამოსულიყავით რომ ტყუილად შაბათი კვირა არ დაგვეკარგა მე ეკლესიაში ავიღე შარფი ივანმა იყიდა სანთლები და ეხლა შევალთ ეკლესიაში დავანთ სანთლებს გუშინ იყო მარიამობა ჩემი ახალი ვიდეო გამოვიდა არხზე მარიამობასთან დაკავშირებით. გავაკეთე რაღაც რაღაცეები. მოკლედ ძალიან დიდი ხანია აქ არ ვყოფილვართ და ამიტომ იცით როგორი არის. ცოტა ცივა, მაგრამ მაინც რომ სითბოა და მოკლედ ძალიან მიხარია რომ აქ მოვედით, იმიტომ რომ ჯვრის წერის შემდეგ აქ ჩვენ ჯერ არ ვყოფილვართ, იმიტომ რომ ჩვენი სახლიდან საკმაოდ მოშორებით არის მინდა გაჩვენოთ ეზო როგორი ლამაზია და ძალიან დიდია პრინციპში ეს ეკლესია შემიძლია სიდიდით შევახდარო ჩვენს სამებას და სილამაზეთა შემიძლია შევადარო იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზია აქაც ეზო ეკლესია და ეხლა ალექსანდრაც მობრძანდება აგერ ბიჭო Ну что, тебе тут нравится? Хорошо тут? Ой. Послушай, тебе тут нравится? Хорошо? Моклет, мэго пробу, чё не хлам? А ям ки вэвзе. Да, будет. Сходи, шорис. Ак в конда фотосессия, да? ლამაზად ჩანს ფოტოებში და სხვათა შორის ჩვენი ჯვრის წერის ფოტოები არის ლამაზესი მართლა ძალიან კარგი ფოტოები გამოგვივიდა რა კარგი იყო მოკლედ მე ახლა ავდივარ კიბეებზე მოვიძერ სათვალეები და საშემოთ მიჭირს სათვალეების გარეშე თვალების გახელა ეს მზე მოკლედ ჩემთვის არის რაღაცა кошмари როდესაც გარეთ გამოდივარ ხოლმე ჩემები მიულოდებიან და ეხლა შევალ ეკლესიაში და თუ შეიძლება შიგნით გადაღება, რა თქმა უნდა, ცოტას გადავიღებ და გაჩვენებ. ეკლესიაში არის ლიფტი, სადაც შეგვიძლია ჩახვიდეთ დაბლა, იმიტომ რომ ზოგს მაგალითად უჭირს ან ფეხების გამო რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და უჭირთ აი ამ ხელა კიბეებზე ამოსვლა და ამიტომ არის აქ ლიფტი, წარმოიდგინეთ რა მაგარია. ოღონდ ჩემებს რა დარიან არ ვიცი. რაღაცა მანქანისთვის რაღაცეები ჭირდება, მაგრამ არ ვიცი.
მოვიწევ პოსტავ ჩემს ფოტოებს ჯვრის წერიდან. Каком году? 16-м году? 18-го мы... 18-го повенчали. Нет, 18-го. 18-го, а карте махсов. 17-го. 17-м осенью. В сентябре. 18-м Александр родилась. Да. Ориэт ост хутмет цэлс. Мэйда Иванма. 17-м, да. Хэли мова цэрэц, Сакартвелоши, Конказе, 17 сектемберс. Да мэрэ укуэ ак, დავიწერეთ ჯვარი. ეს იყო სექტემბერი. А число какое? 39-ая. 9 სექტემბერი იყო 2017 წლის. ამდენი დრო გავიდა ღმერთო. დრო კი არ გადის, აი მიქრის ოღონდ მართლა. და მოკლედ დღეს გადავწყვიტეთ რომ წამოსულიყავით. აკეთ აკეთ მხარეს და კიდევ ერთხელ გადახსენებინა ეს ყველაფერი და გადაგვეღო ვიდეო, გადავიღეთ ფოტოები. Да, я хочу ჩვენთან ერთად არის Александра. Машина ორსულად ვიყავი, როგორ მოხსოვს, სამთვის ვიყავი, ჯვარი როდესაც დავიწერეთ. Да, я хочу Александрастан ერთად ვიყავით. Александра. Как дела? Хорошо? Очень хорошо. А воздушный поцелуй маме пошлёшь? Арп, давай, нормально, воздушный поцелуй. Давай, муа! Вот так. Молодец. Скажи пока-пока. Пока-пока. Александрушка, рисуй. Папа хочет спать. Просто не доспал. Потому что кто-то видео монтировал. Не кто-то, а кое-кто. Мы же знаем, кто это был. Александра хотел сказать, а если это цревец, то ампупстро, это папа. Мама рисована. Нарисуй папу, нарисуй папу. Вот так. Это кто, папа? Это мама? Это мама. Мия Кварчев, мегобрабо расшевук. Это Минда Гавсинджо, Цване Мача, Арастро Саргами Синджос. Თუმცა ყოფილა კიდევ ცისფერი, მაგრამ აზრზიარ ვარ არც ერთის და არც მეორესი. კიდევ მომეწონა, გაჩვენებთ ახლა. კიდევ მომეწონა აი ეს და ვფიქრობ ამასა და მარჩას შორის რომელი ავიღო. კიდევ რა აქვთ აქ? კიდევ აქვთ ცივი ჩაი. ნამნა Сейчас, в принципе, так вот хочешь меня? Циви хава. А, фу, арарис, есть циви хава. А ты видишь, папу? Это Александра Эртова, а кхата оставишься с Ивантан Эртат, но вот она с панкреби, да гадач хапна. Тели сабов шо меню, маграм, араушо, сэс, ирада так, Александра, сэс, мой танес, ром, дай хата, дай эрчет, а вот с меню. Схвата шарис, Александра, сэс, аварчет, а есть эти клоуни. Александрас მოუტანეს მისი კლოუნი. ნახეთ. ეს არის საბავშვო მენიუდან. ივანსაც მოუტანეს თავისი. А у тебя какое? Что у тебя? Сэндвич американский. Америკული სენდვიჩი. Да, მეც მომიტანენ ახლა ჩემს პასტას და პიცას მანე. და სიამონებით მივირთმოთ, რომ უკვე ძალიან მომშივდა, იმიტომ რომ დიდი ხანი მე ასენია თუ Ну, вот у тебя ням-ням. Иван Саленко утхта. Хорцы ардес. Кушай. Давай тебе котлетку мы дадим, да? Вот тебе котлеточку, бери. На. Кушай, молодец.
вкусно? Личинки не хватает какой-нибудь. Но я бы лучше сделал. Оно горячее, что ли? Цхали. На, вот это уже можно кушать. Хочешь кушать? Я кушаю. Подуй, подуй, Александра. Вкусно? Մոգլիտ մեկը բվջեմ իշեք ոտաց մոմիտան է, սես արիս պաստա կարբոնարը, ծինազը շեղ ուկ է թե բոլոնեզը, մագրամ իկի խող շեմ ծարի խախույի, սողուշի դը զալիան արմուխարս շեմ ծարի խախույիցի, տամիտոմ շեղծուալ է Մեկո պրեպվ է խամովետից մի մատ գիլասելաց իվանս չկրտովոտա թավիս իման կանիստիս հաղաց հաղացեևի, Ալեկսանդրաս ուկո իսյան մոյեցունը պիրտապիր կավարդը, այդ թուր մի ամասրահունդոդը, մոգլ է դու գիշ դեպի Ты уже понимаешь, что меня сюда пускать не надо. Осторожно, сзади ребенок. Би-би! Александра, би-би делай! Би-би! О, нахер там хела. Дара, Макаре, а тебе эти надо для цветов? Базы. Давай. Посмотрим, какие. Помню. О, ძალიან მომწონს. Ეს კაქტუსები ხომ მომწონს და მომწონს და ვგიჟდები. Მაგრამ აი ესეთები მომწონს, აივანზე სიამოვნებით გავაკეთებდი და ერთ კედელზე გავაკეთებდი გამწვანებას. Მაგარია ძალიან. Ივანს ახლა სამსახურში ჭირდება. Идём дальше. Სამსახურში ჭირდება ესეთი. А вот примерно вот такого вот размера. Тебе надо, смотри. Вот он вот такой. Я думаю, тебе вот такой раз побольше надо. Ну, клет Иван Саку, сэрти хуавили, сам сахушила. Агистус чирдаба кота, не мтхова. Рамдени хания. Макиди нео. Да, ми арми иди, да, эхла, как раз окрушаем овиди, так, Харис. Диди арчевани. Смотри, пожалуйста, давай туда пройдемся. Там так красиво. И тут так красиво одна девочка. Прокатим. Давай. И папу заодно прокатим. Ю-ху. Опа. Держи. Вот. Так, дальше едем. Какой пальму посадить можно? Мне вот такие вот нравятся, смотри, Иван. Вот такие, вот смотри, на балконе делают, и цветы зеленые, видишь?
Вообще красиво, да. Ай, как это царис. Ай, сасцаулат момцонс. Ай, эсети хо საერთოდ ძალიან მომწონს. И так очень круто выглядит, да? На этом, у нас на балконе, допустим, красиво выглядит. Александра, кто это? Ква-ква-ква. Да. Ква-ква-ква. Ты иди, я вот так посмотрю, что тут. Акариса агарак, ити сулама за сирага цеби. Симатлик, итхват, если ты писаешь вот армомцонс. Арцес, ити хамаке би армомцонс. Маграм, а если ты гембрило барага цеби, цалиян момцонс. Идавра, рисак ламази. Эсец ძალიან კარგად გამოიყურება. Როდესაც გაქვს კარგი აგარაკი და აი ესეთი. А сколько это стоит? 312. Дешевле, чем то, что мы хотели. Ну, хорошо. Мягкое. Это не это, наверное, это. А, нет, это. Би-би-би. Давай дальше. Я тоже взял. Мы кидав ძალიან момцонс, а есетеби. Маграм, проблема расшия. Александра стан гуэшиньеро, а есети арга да кейравдеса, ну про диди там карик чирдеба. ძალიან момцонс, а есети скамеби. Сам зарауши. Родесат шоуцулит. Икнеба. А ям типисеби, митомром. Нахитра ламазат гама и куреба. Момцонс, а если хвалопер шигнит ромарис чашенебули. ძალიან ლამაზად გამოიყურება, მაგალითად, აი ეს. ძალიან ლამაზია. Да, мне тоже нравится. Да, оно снимается. Иван. Нахет ра ламазия. Вот смотри, вот такая нам вообще в кухне, да? Да, неплохая. А покажи эти, как открываются. Смотри. О, видишь, чик. Чик, да. Мне еще нравится, если у этого есть такое, но тут не видно. Они нагрузку не любят большую. И тут открывается, видишь? А вот эти хорошие? Ну. Ну, как-то странно, они... Они как-то сами должны... Половина хороших, половина... Ой, извини. Еще один хватит. Я тебе скажу, что, например, для дач, да, или для деревни можно еще не найти. Да. Смотри. Крутые, да? Вроде ничего вообще, но выглядит по-богатому. Хорошо, что они матовые, поэтому и выглядят. Да. Вот для кухни, да, ты говорил? Да, вот это уже вот это. Садись, Александра. Як камишу, а это твитон нахет. Мы камишу с камиса сарчева, да твитон акисуэ небен. Александра, хорошо? Да. Ну, ложись тогда. Пойдем. Могает, мы пропускаем сварчет. Сахлисуис. Симак так гитхати вонсунда, а если ты мне гиди арминда, если ты мне минда, качу не птехла. Мне минда, а на если ты тетри, а на если ты тетри. И мы домром чуенехла шелцуалет компьютер из магида. Арис тетри, а сэгу кстароэ бьяхалиги, если тетри бида упромухта, бода, если ты тхели, рагаца сками. Маграм, если ты сэва Александра сгамом, ვიკავებთ თავს და ანუ აი ხელის გარეშე არ ვყიდულობთ, მაგრამ თან ვფიქრობ ახლა ალექსანდრა სულ ბაღშია ფაქტიურად, შაბათ-კვირას არის სახლში და იქნება მაინც რაღაცა გადავწყვიტოთ და ესეთი ვაყიდინო, ან ესეთი. ეს ღირს 312 რუბლი, ანუ ფასზე არ მოგვს საერთოდ ლაპარაკი, უბრალოდ საერთოდ არ შეეფერება იმას, რაც გვაქვს სახლში.
მაგი და თვითონ კომპიუტერიც არის პატარა, ეს კამერა როგორც ხედავთ არის ძალიან დიდი და ვფიქრობ რომ აი ესეთი თხელი უფრო მოუხდებოდა. დავიდგავდი, აი ესეც გამსაც, ან ესეც, ან ესეც. უბრალოდ ივანისთვის აუცილებელია რომ იყოს გორგოლაჭებზე. მე კიდე ძალიან მომწონს. ნახეთ რა კარგია. თუნდაც აი ესეთები, აი ძალიან მომწონს. მე არ მომწონს ესეთი დიდები, ხოლმე დაველაპარაკო იქნება. გადავაფიქრებინა. და დავბრუნდით სახლში, მოკლედ ძალიან ცეთი დაწვრთული დღე გქონდა, მე მგონი ყველ გამიყავით და მე მგონი ყველაფერი დავათვალიერეთ. რაღაც რაღაცეები შევარჩიეთ და დღეს უკვე ვფიქრობთ, ანუ დღეს უკვე ვიფიქრებთ, ვიყიდოთ თუ არა ის სავარძელი, რომელიც მოსწონს ივანს. ეხლა მე მთელი ოჯახისთვის ვამზადებ ბლინებს, იმიტომ რომ ალექსანდრეს ძალიან მიყვარს. მოკლედ ეხლა შევჭამ საჭმელს და ნელ-ნელა გამომზადებით იმისთვის, რომ დავიძინოთ, იმიტომ რომ უკვე ნელდება, სამღამოდება და მალე 9 საათი იქნება და ალექსანდრა მაუწყებლად უნდა დაიძინოს 9-ისკენ 10 დაწყებულზე, იმიტომ რომ ეხლა უკვე როდესაც ბაღში დადის, ვაჩვევ რომ 9-დან უკვე წავიდეს დასაძინებლად, რომ შემდეგ მეორე დღეს დილას არ გაუჭირდეს ადგომა. მოკლედ აი ესეთი ამბები. ეხლა ივანმა ჩართო ჩაიდანი და ვაპირებთ რომ დავლიოთ ყავა და ჩაი, მივირთოთ ბლინები, მე კი აქედან დაგემშვიდობებით ყველას, კონცენტრირებ ძალიან ბევრს. პაკა-პაკა.